კომპანია L Plus-მა პარტნიორ კომპანია ინიმთან ერთად ღონისძიება გამართა, რომლის ფარგლებშიც ბიზნესის წარმომადგენლებს ის გადაწყვეტები გააცნო, რომელსაც იტალიური ინიმი თავის პროდუქციაში აერთიანებს. ინიმი სახანძრო უსაფრთხოების მიმართულებით სპეციალიზდება და ამ მხრივ მაღალი ხარისხის პროდუქციასაც აერთიანებს. დიახ, ინიმი, რომელიც წამყვანი იტალიური კომპანიაა სფეროს და ინდუსტრიის 35 წლიანი ექსპერტიზით, პლანეტის ხუთ კონტინენტზე აქვს გაშლილი საქმიანობა. ინიმის როგორც კომპანიის არსებობის 16 წლიდან ჩვენი ქართული L Plus-ი უკვე 15 წელიწადია იტალიური ბრენდის ავტორიზებული წარმომადგენელია საქართველოში და ადგილობრივ ბაზარს კომპანიის სისტემებს სთავაზობს. იტალიურ ინიმთან სტრატეგიული თანამშრომლობის გარდა საზოგადოებამ მინდა იცოდეს, რომ L Plus-ის პორტფელში მრავალი სხვა ძალიან მნიშვნელოვანი ინოვაციური კომპანიები და რაც მთავარია, მათი თანამედროვე სისტემებია თავმოყრილი. მე წარმატებებს ვუსურვებ L Plus და მთელ მათ გუნდს, მოკითხვები BMG-სგან და უფრო ცვლად L Plus-ის და ინიმის თანამშრომლობის და შეხვედრა პრეზენტაციის შესახებ გიყვებით ჩვენი სიუჟეტიდან. სახანძრო უსაფრთხოების კომპანია L Plus-მა მრავალწლიან პარტნიორთან, იტალიურ ინიმთან ერთად ღონისძიება გამართა, რომელსაც ბიზნესის, განსაკუთრებით კი სამშენებლო სექტორის წარმოადგენლები ესწრებოდნენ. L Plus-მა სტუმრებს სახანძრო უსაფრთხოებისა და ავტომატიზაციის სფეროში ინიმის უახლესი გადაწყვეტები გააცნო. ამასთან თანამედროვე სტანდარტების დანერგვის შესახებ უახლესი ინფორმაცია გაუზიარა. L Plus-ი უკვე 15 წელია იტალიური ბრენდის ინიმის პარტნიორი და ავტორიზებული წარმომადგენელია საქართველოში. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ის ევროპული ხარისხის სტანდარტები და ინოვაცია, რასაც ინიმის პროდუქცია აერთიანებს, L Plus-თან ერთად ქართველი მომხმარებლისთვისაც ხელმისაწვდომია. ღონისძიება, ვფიქრობ, ჩვენი კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან კიდევ ერთხელ გავამახვილებთ ყურადღება საერთაშორისო პარტნიორობაზე, საერთაშორისო პარტნიორობა, რომელიც არის L Plus L Plus-ის წარმატების ერთ-ერთი ფუძემდებელი და ჩვენთვის მნიშვნელოვანია საერთაშორისო ჯგუფთან და ინჟინრებთან ერთად კონკრეტული ტექნოლოგიების წარმოდგენა საქართველოს ბაზარზე. სამშენებლო ინდუსტრია ვითარდება, შესაბამისად მოთხოვნები იზრდება, ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ამ სფეროში, სტანდარტებს ზრდიან და ეს ჩვენთვის როგორც შემსრულებლებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან სადღაც გვაქვს იმის მომენტი, რომ დავფიქრდეთ კიდევ უფრო მეტ განვითარებაზე. სახანძრო უსაფრთხოება, დაცვითი თუ გახმოვანების სისტემები, ძარცვის საწინააღმდეგო დაკვამლიანების სისტემა. ეს მცირე ჩამონათვალია იმ პროდუქციის, რასაც ინიმი თავის პორტფელში აერთიანებს. ყველა ამ სისტემის ინტეგრაციას კი ქართულ ბაზარზე კომპანია L Plus-ი წარმატებით ახდენს. ინიმი ძალიან გამოირჩევა იმით, რომ მაქსიმალურად მოერგოს დამკვეთის მოთხოვნებს. რაც აისახება იმაზე, რომ ჩვენ ვიყავით კომპანია, რომელმაც ინიმთან თანამშრომლობით მსოფლიოში პირველი სახანძრო მართვის პანელი შევქმენით ქართულენოვანი მენიუთი, ქართულენოვანი ვიზუალიზაციით და ამავდროულად კიდევ წლების წინ ასევე გვქონდა შემთხვევა, როდესაც ისევ ჩვენი ინიციატივით მოვახდინეთ საყვირებში, ასე ეგრეთ წოდებულ სირენებში ქართული ხმოვანი ტექსტის ჩაწერის საშუალება შევძელით და ამითაც ვიყავით ინოვატორები. ამიტომ ინიმი მაქსიმალურად გვიწყობს ხელს, რომ მოვერგოთ ქართულ ბაზარს, მოვერგოთ იმ მოთხოვნებს, როგორიც არის სამშენებლო სექტორი. 15 წლიანი პარტნიორობის ფარგლებში კომპანიებმა საერთო იდეის გარშემო გაერთიანება შეძლეს. შედეგად დღეს ინიმის პროდუქცია ადგილობრივ კომპანიებში განსაკუთრებული პოპულარობით სარგებლობს, რადგან როგორც L Plus-ში ამბობენ, ეს არის სისტემები, რომლებიც ნებისმიერი სირთულის ობიექტის საჭიროებებს ერგება. L Plus-ი ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორია. ეს თანამშრომლობა 15 წელიწადს ითვლის. ორივე კომპანიას საერთო იდეა გვაქვს. ჩვენ გვინდა რომ ბაზარს საუკეთესო ხარისხი და ფასი შევთავაზოთ. ჩვენი პროდუქტი საუკეთესოდ ეხმაურება ჩვენ მიზანს, რაც ადამიანების სიცოცხლის გადარჩენას გულისხმობს. L Plus კარგად ესმის ჩვენ რას ვაკეთებთ და რას ვქმნით. ამიტომ ისინი ამ შანსს იყენებენ და საუკეთესო პროდუქტს საქართველოს ბაზარს სთავაზობენ. L Plus-ი საქართველოს ბაზარზე ოპერირების 20 წელს ითვლის. წლების განმავლობაში კომპანიამ შეძლო და ადგილობრივ ბაზარზე საერთაშორისო სტანდარტების დანერგვაში თავისი წვლილი შეიტანა. გამოცდილ, მაღალ ხარისხსა და რაც მთავარია, უსაფრთხოებაზე ორიენტირებულ კომპანიებთან პარტნიორობა L Plus-ის პრიორიტეტად რჩება. სწორედ ამიტომ კომპანია ზრდას და თანამშრომლობების გაღრმავებას აგრძელებს.